მუსიკა დამეთანხმებით, რომ ყველა ადამიანის ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. არ აქვს მნიშვნელობა მელომანები ვართ თუ პასიური მსმენელი. მუსიკის მოსმენა ყველასთვის ინდივიდუალურ მიზანს ემსახურება. ზოგისთვის ეს უდიდესი სიამოვნებაა. ზოგი მუსიკას დარცაკოლებს, ვიღაც უბრალოდ ერთობა, ზოგი კი რელაქსაციისთვის მიმართავს. როგორი მსმენელიც არ უნდა იყო და რა ჟანრსაც არ უნდა უსმენდა, მელოდიის უფთა ჟღერადობა, ხარისხიანი ხმა და კარგი აპარატურა ნამდვილი ბედნიერებაა. თუ კი ფირს აკრავს, კარგ დინამიკს ან ყურსასმენებს ეძებ, და ქსურს არჩევანი ხარისხიან ტექნიკაზე შეაჩერო, მაშინ გააგრძელი ამ ვიდეოს ყურება, რომელშიც House of Marley-ის შესახებ მოგიყვები. House of Marley ცნობილი მუსიკოსის Bob Marley-ის შვილის დაარსებულია და სახელი სწორედ მის საპატივცემულოდ ეწოდა. ბრენდი მომხმარებელს მაღალი ხარისხის აუდიო ტექნიკას თავაზობს. Marley-ის მთავარი პრიორიტეტი მომხმარებელთა კმაყოფილება და ისეთი პროდუქციის შექმნა, რომელიც ეკოლოგიურად სუფთა და გარემოსთვის აზიანო არ იქნება. პირველი რაზეც მინდა გესაუბროთ House of Marley-ის ფირსაკრავია. ფირსაკრავი შეიძლება ითქვას სპეციფიკური პროდუქტია. ის მოსწონს ყველას, ვისაც ვინტაჟი და რეტრო სტილი იზიდავს. 21 საუკუნის ტექნოლოგიურმა ბუმმა, დინამიკების მრავალფეროვანმა არჩევანმა და ინოვაციამ ფირსაკრავების მიმართ მოთხოვნა არ შეაჩერა. პირიქით, ის დღემდე ინარჩუნებს მუსიკის მოყვარულთა სიმპათიას და მის მიმართ ინტერესი ბოლო წლებში სულ უფრო და უფრო იზრდება. House of Marley-ის მოცემული მოდელი სტივი ტაფია, რომლის სახელიც Bob Marley-ის ერთ-ერთი სიმღერის მიხედვით არის შერჩეული. ბრენდი განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს ბუნების დაცვას. შესაბამისად, ყველა მასალა, რაც წარმოებისას გამოიყენება, ეკოლოგიას საფრთხეს არ უქმნის. მინიმუმამდეა დაყვანილი პლასტმასი, ძირითადი მასალა ბამბუკი და ალუმინია. ბამბუკის ზედაპირის ფირსაკრავს კლასიკურ მინიმალისტურ დიზაინს აძლევს, რომელიც იდეალურად ჩდება ნებისმიერ ინტერიერში. გარდა უნიკალური სტილისა, ბამბუკი აკუსტიკური რეზონანსითაც გამოირჩევა, რაც ნიშნავს იმას, რომ იგი ხმის ტალღებს აძლიერებს და გვაძლევს უფრო მაღალ, შხერად და სუფთა ხმას. ფირსაკრავს უკან რამდენიმე შესაძლებელი აქვს. ესენია ორი აუდიო ჯეკი, ფონოკორექტორი, რომლის სურვილისამებრ ჩართვა და გამორთვა შესაძლებელი და mini USB პორტი, რომლის დახმარებითაც თქვენი ფირფიტის ციფრულ ვერსიად გადაყვანაა შესაძლებელი. ამასთანავე მოდელს აქვს Bluetooth კავშირი და შესაბამისად შეგიძლიათ მაგალითად smartphone-დან მუსიკის გაშვება. მომდევნო მოწყობილობა House of Marley-ის ოჯახიდან პორტაბელური Bluetooth დინამიკი, Get2Gezer-ია. მოცემული მოდელიც, ისევე როგორც ბრენდის ყველა პროდუქცია, ეკოლოგიურად სუფთა მასალისგან არის დამზადებული და აქაც დიზაინში ბამბუკს ხვდებით. პორტაბელური Get2Gezer-ის სპიკერის ახალი 2.0 სისტემა სუფთა ხმისა და მაღალი ჟღერადობის გარანტიას გაძლევთ. გარდა ამისა, მოცემულ მოდელში გვაქვს პასიური რადიატორიც, რასაც ახლავე აგიხსნით რა არის. პასიური რადიატორის სპიკერი ჭკვიანური გზაა დამატებითი სიმძლავრის ხმისა და აკუსტიკური რეზონანსის მისაღებად. პატარა დინამიკის სისტემიდან. იგი არა ჩვეულებრივი ელექტროენერგიით, არამედ ჰაერის წნევით იკვებება, რომელიც დინამიკის კონუსებიდან გამოიყოფა. მოცემული ტექნოლოგია თქვენ საყვარელ მუსიკას ცოცხალი და სუფთა ხმით გააჟღერებს. ელემენტი სრულიად დამუხტვის შემდეგ 810 უწყვეტად მუშაობს. დინამიკი Bluetooth-ის მეშვეობით მარტივად უერთდება ნებისმიერი ტიპის ტელეფონს და აწყვეტს კავშირს მისგან 30 მეტრის დაშორების შემთხვევაშიც კი. Get2Gezer-ი ბევრი სასიამოვნო დეტალით არის აღჭურვილი. მასში ჩაშენებულია მიკროფონი, შესაძლებელია უპასუხო ძალებს და საერთო შეხვედრებში. დამატებითი პორტი რამდენიმე სხვადასხვა ჯეკის შეერთების საშუალებას გვაძლევს. ტელევიზორთან ან სხვა აუდიო სისტემებთან დაკავშირებას პრობლემა არ არის. USB პორტი ტელეფონის დამუხტვაც კი არის შესაძლებელი. რაც შეეხება Marley-ის ყურსასმენებს. დავიწყოთ ყველაზე დიდი ზომის ყურსასმენით, რომელიც ახლა მემიკეთია. მოდელის სახელწოდება Exodus-ია. გამოყენებული მასალა ტყავია, რომელიც ყურსასმენებს რბილ და კომფორტულს ხდის. ფიზიკურად ყურებს არ ატკიებს და ძალიან მარტივად იკეცება. მოცემულ მოდელს საკმაოდ ძლიერი ბასები, მაღალი სუფთა ხმა და დაბალანსებული ტონალობა აქვს. Marley-ის ეს მოდელი ძლიერი ელემენტით, 50 მმ-იანი მაღალი გარჩევადობის დრაივერითა და იდეალური ხმის დახშობის ტექნოლოგიით გამოირჩევა. ყურსასმენის ელემენტი 3 საათში იმუხტება და ძლებს 28 საათამდე. გარედან შემოსული ხმაური სრულიად იბლოკება, რაც გეხმარება მუსიკით შეუფერხებლად დადგა. თუ ხმაურის დაბლოკვის ფუნქციას გათიშავთ, ყურსასმენი 80 საათამდე ძლებს. ამ მოდელს აქვს ინტეგრირებული მიკროფონი, რომელსაც სასაუბროდ გამოვიყენებთ. მოწყობილობების Bluetooth-ით დაკავშირება მარტივია ნებისმიერი ტიპის, როგორც iOS, ისე Android smartphone-ებთან. ამ მოდელს გირჩევთ უკვე ეძებთ მაღალი ხარისხისა და დიდი ზომის ყურსასმენებს, რომელსაც აქვს სუფთა ჟღერადობა და კომფორტული დიზაინი. შემდეგი მოდელი მომცრო ზომის ყურსასმენია, სახელად ჩემპიონი. კომპაქტური ზომა და თანდართული кейსი ჩემპიონს კომპაქტურობას მატებს და მის გამოყენებას კიდევ უფრო კომფორტულს ხდის. მომცრო ზომამ შეცვლაში არ შეგიყვანოთ. იგი იდეალურად ახშობს გარედან შემოსულ ხმაურს. თან მოხმარებისთვის ძალიან კომფორტულია. აქვს მაღალი ხარისხის ხმა, ძლიერი ბასები და სუფთა ტონები. ყურსასმენები საკმაოდ კარგად ჩდება ყურში და არ ვარდება აქტიური მოძრაობის დროს. ელემენტის ამტანობა დამუხტვას შორის 8 საათია. кейსით კი 28
საათი. წაფი 15 წუთიანი დამოკვდის შემდეგ კურსასმენები 2 საათს უწყვეტად მუშაობენ. Bluetooth-ი სხვადასხვა დივაისებთან უწყვეტი კავშირის გარანტიას გაძლევთ. მიკროფონი კი ზარების განხორციელებაში დაგეხმარებათ. როგორც წინა მოდელს, ისევე ჩემპიონს აქვს დისტანციური მართვა და რაც ყველაზე მთავარია, ჩემპიონი იდეალურად დაცულია წყლისა და ოფლის წვეთებისგან, რაც საკმაოდ მოსახერხებელია მათთვის, ვინც აქტიური ცხოვრების წესს მიყვება. Да, а боло модели, რომელიც მინდა გაჩვენოთ, მარლის სადენიანი ყურსასმენია. Smile Jamaica. ის საკმაოდ ბიუჯეტურია და კარგი ხმაობს. კაბელიც გამძლეა, ბევრს ურჩევნია სადენიანი ყურსასმენი მინიმალური დაგვიანების თავიდან ასაცილებლად. დიზაინი აქაც მარლის კლასიკური სტილია, ხის корпуსი და ალუმინის დეტალები მას გამორჩეულ სტილს აძლევს. მოდელი უზრუნველყოფს საკმაოდ კარგ გარედან შემოსული ხმაურის დახშობის სისტემას და 9 მმ-იან დინამიურ დრაივერს, რაც მაღალ ჟღერადობას, მაქსიმალურ ბას და ხარისხიან სუბთახმას გვაძლევს. სილიკონის თავების დახმარებით ყურსასმენი კომფორტულად ერგება ყურის ნიჟარას, არ მოძრაობს გარედან შემოსულ ხმაურს ახშობს და მუსიკის ხმას კი განეთ არ უშვებს. კაბელზე დატანებული ღიღოკის მეშვეობით შეგიძლიათ დააპავზოთ მუსიკა ან გადახვიდეთ შემდეგ ტრეკს. ისე როგორც წინა მოდელს, ამ ყურსასმენსაც აქვს მიკროფონის ფუნქცია, ზარების განსახორციელებლად. House of Marley აუდიო ტექნიკისა და აქსესუარების წარმოებაში ერთ-ერთი გამორჩეული ბრენდია, თავისი დიზაინითა და ხარისხით. რაშიც ამ ვიდეოს ყურების შემდეგ კიდევ უფრო დარწმუნდებით. ეკოლოგიაზე და მომხმარებელზე ორიენტირებული, ხარისხიანი, მაღალ ტექნოლოგიური და მულტიფუნქციური აპარატურის შეთავაზებით, ბრენდი ინარჩუნებს და აგრძელებს ყველა იმ პრინციპს, რაც თავად Bob Marley-თვის იყო მნიშვნელოვანი. Tuki ksurt musikis shepherkhebis garashe, sauketeso shgheradobit isiamono da tsilieri monatsemebis qursasmenebs dinamikebs am pirsakravs ezebt House of Marley's brandi idealuri archevani. Detaluri teknikuri makhasiatablebisa da fasebis anakhavat ejvet videos aghtseraši motsemul mus. Mekidroebi dagemshidobit nakhvaltis.